აბა როგორ ახარ თამო, როგორ არის ჩვენი თონე გოგო? ხო ამუშაობა? არი გოგო, მარ არის, გავწყდი წელში. ახალ წლებზე ნახე, ეხლა შენ არი გირო და გიდგება. მერე მერისთვის ვარ გოგო, ვარ, ჩამოვალ და მოგეხმარები ამ დღეებში. თან საახალ წორიგებში ყველაზე კარგ ჭორებს ვიგებ ხომ მთელი უბანი რო ჩამოვდის. ჩამოჯექი მან და მიდი, სანამ ამოვა ეს ცომი, ყავას მოვასწრებთ. სადმე მიდიხარ? რა ვიცი, მეთქი საჩუქრების მაღაზიაში გავივლით ხო, ნახლობაში ხო ვარ დაბატეჟებული კლარაშვილიშვილის და... კლარაშ გოგო სორსულობის ამბავი ხო აგავიგეთ მაშინ საახალწლოპურის რიგში, შარშან. უი გოგო, მაგათ კი უწევთ უკვე ნათლობა. ინგა საახალწლო აქციაზე არ მოვიფიქროთ რამე. აი მე მაღაზო ფიქრობდით ამო წუხელის და რო ვიანგარიშე, მოდი 800 პლუს 1 გავაკეთოთ, ჰა? თორე წავალ ზარალზე, ყოველ მეორე და მესამე პურზე თუ ერთი უფასო პური ვაძლიე ხალხს. ოჰ, ლალი, რა ვახარ, ლალი? სადაიკარგე, გოგო? ზდრასტი, გოგოებო, რა ვიცი.